არსებობს თუ არა დეპოლარიზაციისთვის ქართულ პოლიტიკურ აქტორებს შორის შეთანხმების რესურსი, რა გზებს ხედავენ დუღილის ტემპერატურის დასაწევად თავად პოლიტიკოსები. თემაზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, რამდენიმე წუთში ალეკო ელისაშვილი პარტია მოქალაქეების ლიდერი შემოგვიერთება, ასევე მოამბის შეკითხვებს უმრავლესობიდან უპასუხებს ალუდა ღუდუშაური. მანამდე კი პირდაპირ ეთერს უთმობთ დეპუტატს ფრაქცია ლელოს წევრ სალომე სამადაშვილს. მოგესალმებით, ქალბატონო სალომე, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ქალბატონო სალომე, დავიწყოთ თავარით. არსებობს თუ არა შეთანხმების რესურსი? დღევანდელ პოლიტიკურ რეალობაში შეუძლიათ თუ არა აქტორებს რაღაცა საერთო ენის გამონახვა იმისთვის, რომ დეპოლარიზაცია მოხდეს? მე მიმაჩნია, რომ შეთანხმება და გამოსავალის მოძებნა აი ამ პოლარიზებული გარემოდან დღეს სჭირდება არაპოლიტიკურ, ასე ვთქვათ, აქტორებს, არაპოლიტიკურ ხვალს, არამედ ეს სჭირდება სახელმწიფოს და ეს სჭირდება ჩვენ ხალხს. პირდაპირ გითხრათ, ის განცხადებები, რაც დღეს კეთდება უმრავლესობის და მართველი გუნდის წარმომადგენლებისგან, მე არ მიჩენს განცდას, რომ მათ აქვთ რაიმე მზაობა შესაბამისი პოლიტიკური დიალოგისთვის, იმიტომ რომ ის ასე ვთქვათ, როდესაც მუქარის ენით ესაუბრებიან ოპოზიციას, როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ უამრავი ასობით ათასი ჩვენი თანამოქალაქის მიერ მხარდაჭერილი პოლიტიკური ძალა, არ ვიცი, უნდა გაქრეს საერთოდ პოლიტიკური სივრციდან. როდესაც გრძელდება პოლიტიკური ნიშნით განხორციელებული მართლმსაჯულება, მათ შორის მაგალითად მიმდინარე კვირას სრულდება ბადრი ჯაფარიძის, მამუკა ხაზარაძის და ავტოწერეთლის წინააღმდეგ მიმდინარე საქმე და ცხადია ველოდებით რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული და უკიდურესად ამაზიანებელი იქნება ქვეყანაში პოლიტიკური გარემოსთვის, ჩვენი საერთაშორისო იმიჯისთვის, ქვეყანაში ახალი პოლიტიკური პატიმრების გაჩენა. ამიტომ აი ამ ყველაფრის ფონზე ახლა რო გითხრათ, რომ რაღაცა ოპტიმიზმით ვარ ახსავსე, მოგატყუებთ, მაგრამ ამავე დროს ჩემთვის საინტერესოა, რას აპირებს საქართველოს პრეზიდენტი, რომელმაც ძალიან მაღალი დონის საერთაშორისო ფორუმზე გააჟღერა ეს ინიციატივა, რომ უნდა დაიწყოს რაღაცა ტიპის პოლიტიკური დიალოგი. ჩემი პოზიცია არის და დღეს მე ეს დავაფიქსირე პლენარულ სხდომაზე, რომ განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ქართული ოცნებისგან გვესმის ის გზავნილები, რაც გვესმის, სწორი ნაბიჯი ქალბატონი ზურაბიშვილის მხრიდან ამ პოლიტიკური დიალოგის, ასე ვთქვათ, მართლა დაწყებისთვის იქნებოდა შეწყალების უფლების გამოყენება, ეს იქნებოდა უპრეცედენტო შესაძლებლობა აქვს რეალურად დღეს პრეზიდენტს ისტორიული შანსი, მე ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის თანამედროვე ისტორიაში პირველად ხდება, რომ საპატიმროში არის ქვეყნის ყოფილი ლიდერი, ქვეყნის ყოფილი პირველი პირი. და ეს შანსი თუ იქნება მისი მხრიდან გამოყენებული, ვფიქრობ, რომ ეს იქნებოდა მძლავრი ბიძგი. ქალბატონო სალომე, პრეზიდენტმა უკვე თქვა, რომ მას უნდა პროცესის დაწყება. უმრავლესობისგან ხის პოლიტიკურ რიტორიკას ვიღებთ, როდესაც ნაციონალური მოძრაობაც აჟღერებს ამ თავარ მოთხოვნას, რომ მიხეილ სააკაშვილი გათავისუფლდეს სასჯელისგან, იყოს ის თავისუფალი. როგორ ფიქრობთ, სანამ პრეზიდენტს არ შემოუთავაზებია რაიმე კონკრეტული მექანიზმი დიალოგის დასაწყებად, რამდენად მართებული არის ან რამდენად ხელისშემშლელი შეიძლება აღმოჩნდეს ამ პროცესის დაწყებისთვის, ერთის მხრივ უმრავლესობიდან ხისტი პოლიტიკური რიტორიკა და მეორე ულტიმატუმების ენით საუბარი უკვე ოპოზიციის მხრიდან. საერთოდ მოლაპარაკებებისთვის ულტიმატუმის ენით საუბარი არასდროს არ არის, ასე ვთქვათ, ხელშემწყობი, ხო? იმიტომ რომ ულტიმატუმებით ჩვენ ვერ მოვძებნით გამოსავალს. ამიტომ ჩემი პირადი პოზიცია ესეთია, რომ დიახ, ერთის მხრივ შეწყალების უფლების გამოყენება საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან შექმნიდა იმხელა, ასე ვთქვათ, რაღაც ნდობის კაპიტალს მის მიმართ, რომ ყოველ შემთხვევაში დაპირისპირებულ მხარეებში ერთ-ერთი მთავარი აქტორისგან, რომ ეს იქნებოდა მძლავრი ბიძგი მოლაპარაკებების პროცესისთვის. მეორეს მხრივ, ასევე არ მიმაჩნია სწორად, რომ ჩვენ წინა პირობები დავაწესოთ შესაძლო მოლაპარაკებების, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებებისთვის, ხო? ანუ წინა პირობებით მისვლა მოლაპარაკებებზე, ჩემი აზრით, უბრალოდ შედეგის მომტანი ამ შემთხვევაში არ იქნება. თუმცა ჩემთვის ყველაზე საინტერესო ამ ყველაფერში არის, ანუ ჩვენ გავიგოთ მეტი რას ფიქრობს თავად პრეზიდენტი, ანუ მან გააჟღერა ეს ინიციატივა ძალიან მაღალი დონის საერთაშორისო ფორუმზე. შესაბამისად
სურს ჯეროდეს რომ მას აქვს რაღაც ხედვა კონკრეტულად როგორ ესახება მას წინ წასვლა ამ მიმართულებით, იმიტომ რომ სამწუხარო რეალობა, რომელიც შეიქმნა მიშელის შეთანხმებაზე, ასე ვთქვათ, მიმდინარე პროცესების და მის შემდგომი ბედის გათვალისწინებით ამ შეთანხმების, ხო, იმიტომ რომ ერთი მხრივ მე თქვენ იცით ჩემი პოზიცია, ნაციონალური მოძრაობა მიმაჩნია, რომ შეცდა, როდესაც ხელი არ მოაწერა ამ დოკუმენტს, მაგრამ კიდევ უფრო დიდი შეცდომა იყო ხელისუფლების მხრიდან განაცხადი, რომ გადიან ამ დოკუმენტიდან და ამ ფონზე სამწუხაროდ მე შემიძლია გითხრათ, რომ მათ შორის ცხადია ჩვენ მუდმივად ვესაუბრებით ჩვენ დასავლელ პარტნიორებს, დღეს არ არის არავის მხრიდან რაიმე მზადყოფნა, რომ რაიმე მსგავსი პოლიტიკური პროცესი ჩვენი პარტნიორების ხელშეწყობით შეიქმნას, ეს არის რეალობა. ამიტომ მე ამ შემთხვევაში არ ველოდები რაიმე განსაკუთრებულ საერთაშორისო ინიციატივას ამ მიმართულებით. შესაბამისად ველოდები, რომ თავად საქართველოს პრეზიდენტს აქვს ხედვა, როგორ შეიძლება რომ ჩვენ წინ წავიდეთ და ამ პროცესში წინაპირობების დაყენება არ მიმაჩნია სწორედ, თუმცა ვფიქრობ, რომ მისი მხრიდან შეწყალების ინსტრუმენტის გამოყენება იქნებოდა კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველაზე მძლავრი განაცხადი თუ შეიძლება ითქვას ამ პროცესის დასაწყებად. თუმცა ჩვენ ვიცით სალომე ზურაბიშვილის პოზიცია მოქმედმა განაცხადა, რომ იგი ყოფილ მსჯავრდებულ პრეზიდენტს არა და არასდროს შეიწყალებს. როგორ ფიქრობთ, ახლა როდესაც არ ყავს იგივე საერთაშორისო მედიატორი, რამდენად შესაძლებელი არის გარკვეულ შეთანხმებამდე და შერიგებამდე მივიდეს პოლიტიკური სპექტრი და როგორ ფიქრობთ, რამდენად არსებობს საზოგადოებაში მსგავსი შეთანხმებისა და შერიგების მოთხოვნა, მზაობა? ხო, მეორე ნაწილით დავიწყებ. მე ყოველ შემთხვევაში მაქვს ესეთი განცდა, რომ დღეს საზოგადოება არის უკიდურესად გადაღლილი აი ამ პოლარიზებული გარემოსგან, იმიტომ რომ იცით რა, ჩვენ ყველა ვცხოვრობთ ამ ქვეყანაში და ამ ქვეყანაში ცხოვრობს მილიონობით ადამიანი, რომელსაც აქვს ყოველდღიური პრობლემები და მათი პრობლემა ის არის, რომ არ ვიცი, ცხოვრება გაძვირდა თითქმის 30%-ით, როდესაც შემოსავალი არ გაზრდილა, ხო? აი ეს არის ადამიანების პრობლემა. ადამიანების პრობლემა არის, რომ მათი შვილები ვერ იღებენ ადეკვატურ განათლებას. ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე ცუდი მაჩვენებელი მსოფლიოში განათლების დონით, რაც ნიშნავს, რომ დიდხანს დავრჩებით სიღარიბეში და უპერსპექტივობაში. ადამიანების პრობლემა არის ის, რომ ჯანდაცვის სისტემა არ პასუხობს გამოწვევებს და მათ შორის COVID პანდემიის თვალსაზრისით საქართველოს აქვს ერთ-ერთი ყველაზე მძიმე მაჩვენებლები მსოფლიოში. ჩვენ არ ვართ დღეს წარმატებული საზოგადოება და შესაბამისად წარმატებული არ არის არც ერთი ამ საზოგადოების წევრი. აი ეს არის დღეს ადამიანების პრობლემა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების მოლოდინი არის, რომ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, კლასი და პოლიტიკოსები შეძლებენ, რომ ისაუბრონ იმაზე, რაც აწუხებთ ამ ადამიანებს იმის ნაცვლად, რომ იყოს აი ეს გაუთავებელი დაძაბულობა და პოლარიზაცია და ქართული ოცნება, როდესაც პასუხობს, ასე ვთქვათ, ინიციატივას დიალოგის შესახებ, ისე როგორც დღეს ირაკლი ყობახიძემ უპასუხა ამ ინიციატივას, ამითი ჩემი აზრით მხოლოდ თვითდაზიანებას იღებს, იმიტომ რომ ხალხი, ადამიანები ელოდებიან მართველი გუნდისგანაც და ვფიქრობ, რომ ოპოზიციისგანაც იმას, რომ ჩვენ მოვძებნით რაღაცა გზას და გამოსავალს ამ ქვეყნისთვის, რომელიც არის თან ამის პარალელურად ძალიან სერიოზული საერთაშორისო გამოწვევების წინაშე. თქვენ ნახეთ, როგორი აგრესიული გახდა რუსეთი, ფაქტიურად მოითხოვს დეზავუირებას იმ გადაწყვეტილებების, რომელიც უკვე იქნა მიღებული ნატოში გაწევრიანების თაობაზე და ჩვენ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა შევიტანეთ პარლამენტში რეზოლუცია ნატოში გაწევრიანების თაობაზე და ვნახოთ რა იქნება ამაზე რეაგირება მართველი გუნდის. ჩემთვის წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება რომ ამ ინიციატივას მხარი არ დაუჭიროს, მაგალითად მართლმა გუნდმა, რომ საქართველოს პარლამენტმა, როგორც ქვეყნის საგარეო პოლიტიკის განსაზღვრავმა მთავარმა პოლიტიკურმა ორგანომ საკადრისი პასუხი გასცეს რუსეთის მცდელობას, რომ შეზღუდოს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი, რაც არის რეალურად მათი მხრიდან მცდელობა ის განცხადება, რომელიც ჩვენ ვნახეთ 12 დეკემბერს რუსეთის საგარეო უწყების. ასე რომ რთული გამოწვევების წინაშე ვდგავართ და ადეკვატურ პასუხს ელოდება, ვფიქრობ, ქართველი ხალხი პოლიტიკოსებისგან და პოლიტიკური პარტიებისგან. მადლობა ქალბატონო სალომე გადაცემაში მონაწილეობისთვის. სალომე სამადაშვილი, ფრაქცია ლელოს წევრი, პასუხობდა მოამბის შეკითხვებს და